16 წლის გოგიტა გოგუაძეს ერთი თვის წინ ექიმებმა ლეიკემიის დიაგნოზი დაუსვეს. მის გადასარჩენად 80,000 ევროა საჭირო. გოგუაძე მკურნალობის კურსს იაშვილის კლინიკაში გადის. ქედის რესურს ცენტრის და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანიზებით დღეს გოგიტა გოგუაძის გადასარჩენად საქველმოქმედო აქცია გაიმართა. მასში 150-მდე ადგილობრივმა მიიღო მონაწილეობა. ვისაც გსურთ მოზარდის გამოჯანმრთელებაში წვლილის შეტანა, შეგიძლიათ გაიღოთ თანხა და დარეკოთ ტელეფონის ნომერზე 09 01 17 00 44 2. ზარის ღირებულება 1 ლარია. ასევე შეგიძლიათ ჩარიცხოთ თანხა სპეციალურ ანგარიშის ნომერზე. აქციის ფარგლებში გაიღეს სისხლი, გადაარჩინეს სიცოცხლე, ჩაგვაბარა ლეიკემიით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად სისხლი. კონკრეტულად კი გოგიტა გოგუაძის ახლობლების მოწვევით ვართ ჩამოსული და აღინიშნება მაღალი აქტივობა, რისთვისაც ვუხდით ძალიან დიდ მადლობას. თბილისიდან ჩამოსულია იაშვილის კლინიკის სისხლის ბანკის ექიმები სისხლის ასაღებად და ქედაში ორგანიზაცია გავუკეთეთ ჩვენ და ვეხმარებით.